დინარი ბებიოშვილმა თავისი ხანმოკლე სიცოცხლე მიუძღვნა საქართველოს და შეეწირა საქართველოს ინტერესებს. ის სამჯერ იყო ავღანეთში და მართლაც ახალგაზრდა კმაცმა გვიჩვენა მაღალი პროფესიონალიზმი, ქვეყნისთვის თავდადება და დატოვა წალუშრელი კვალი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ჩვენ მისახელს მთელი საქართველო არასდროს დაივიწყებს და ჩვენ დასაკვირველია მომავალში გავაგრძელებთ იმ პასუხისმგებლობით ქვეყნისადმი ერთგულებას და სამსახურს, რისი მაგალითიც დინარი ბებიაშვილმა გვიჩვენა თითოეულს. ნებისმიერი დანაკარგი, ეს არის დიდი ტრაგედია, განსაკუთრებით ჩვენთვის, ქართველებისთვის. ჩვენ უკვე 32 ჯარისკაცი დავკარგეთ საერთაშორისო მისიაში და მინდა ვთქვა, რომ თითოეული ჩვენი ჯარისკაცის მიერ გაღებული ეს მსხვერპლი, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ერთიანობისთვის, საქართველოს ინტერესებისთვის და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის. ეს ძალიან მძიმე დღეა. მეორე ქვეით ბრიგადა, მთლიანად შეერაღებული ძალები და დარწმუნებული ვარ, სრულიად საქართველო უკანასკნელ გზაზე აცილებს თავის ერთ კიდევ ერთ გმირს, უცხო სერჟანტ დინარი ბებიაშვილს, რომელიც გამოირჩეოდა თავისი აშკაცობით, თავის საქმის ცოდნით და ქვეყნისადმი ერთგულებით და გამოხატა კიდევაც თავის აქციელში, მან ვაშკაცურად შეასრულა თავისი მოვალეობა და გაიღო თავისი ყველას ძვირფასი მეგობრებისთვის და თავისი ქვეყნისათვის. ჩვენ უდიდეს პატივს მივაგებთ დაღუპული ჯარისკაცის ხსოვნას და რაც შეგვეძლება გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ის საქმე, რომელსაც ის ემსახურებოდა, ბოლომდე შესრულდეს და ჩვენ შევასრულოთ ჩვენი ამოცანა. ძალიან ძნელია, როცა დედა საკუთარ შვილს დასწერის. მართლაც ღირსეული ქართველი პროფესიონალი ჯარისკაცი დაიღუპა ავღანეთში და ხსოვნა მას, დიდება მას. ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ხვდებით რამხელა წვლილი შეაქვს თვითონ ჩვენ ჯარისკაც თავისი პროფესიონალიზმით, თავისი ბრძოლით სოფლიოში მშვიდობის უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. და როცა ჩვენი ჯარისკაცი იღუპება, ეს კიდევ ორმაგად მძიმეა, მაგრამ ამასთანავე ეს არის მათი უდიდესი წვლილი ჩვენი სამშობლოს განმტკიცებისთვის და ამისათვის მათ დიდი მადლობა და სამარადის ხსოვნა თქვენს. ნატოს გენერალური მდივნის სახელით თუხარებას გამოხატავთ და უსამძიმრეთ უმცროსი სერჟანტი დინარი ბებიაშვილის ოჯახს. ჩვენ ვაფასებთ და ვაცნობიერებთ იმ წვლილს ხელს, რაც ამ ადამიანმა, ამ ოჯახმა გაიღო მსოფლიოში მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის. ის ახლა გმირებს შორის არის, ღმერთმა ნათელში ამყოფოს, გმირი სამხედრო მომსახურე და ღმერთი ფარავდის მის ოჯახს.